Dato, ca urba sa zgrebs, mindaro, gavtste, cuitpaso, macurebelo, ninuța, rostia, șulim, copeba, ce este mezobla, turkeci, sadac, im componente bis, ahmocene, silob, srace, adamiani, sulieri, gonebrivi, da, emoțiuri, da, sunt nebis, sa auțile beli. S-a interesat ahmocene, ahmocene, bigake, ta, mi s-a pus, da, modi, vive sa almotmaz, ninu, zilam și dobis. Hai, mai voi să dai, ninu, cum și dobaga. Mă ioga sura ca ori dreia, rat camoța de sac utartauze, da, rogorze, irti, șehedvit, șans, arcisati, marti, vile, tebis, kak, eteba, șeuzeli, gesalmebit, turketi, dank, erdot, kivim, opebi, kurort, ceșmeșe, ak, ciamovedit, discover, Georgia, stanertad, stil opt, agmovacinot, garda, fizic, urida, sonebisa, tura, componente, bicucir, deba, sulieri, da, gonebriu, gajan, sagabistis, aseve, emoțiur, factor, sau, zalian, didim, nișneoba. Sori, damit, am agmovacinet, romio, Gari, zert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 
მოგვცემ რჩევებს, თუ როგორ შეგვიძლია იოგა გამოვიყენოთ არამხოლოდ ფიზიკური აქტივობისთვის, არამედ ვიპოვოთ იოგით საკუთარ თავთან ჰარმონია. დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობის. Ადამიანის ჰარმონიული ჯანმრთელობისთვის რამდენიმე კომპონენტი არის საჭირო. ეს არის ზრუნვა მის სხეულზე, მის ენერგეტიკაზე და გონებას, მის ცნობიერებას. Da, yoga, yoga's arsenal și aris, quella is instrumenti romelis am sami veșres, ajansareps da sabolo jamshi, vireb chuen harmoniul jamtelobas. Როგორი არის ის მარტივი მეთოდები, რითიც შევძლებთ საკუთარ თავთან ჰარმონია ვიპოვოთ? Ყველაზე მარტივი ვარჯიშები მინდა შემოგთავაზოთ, რაც შეიძლება რომ აქვე ამ მოკლე დროში გაჩვენოთ და თქვენ კიდე ეს ყველაფერი გააკეთოთ სახლში. ეს ვარჯიშები შეიძლება გააკეთდეს დღის ნებისმიერ დროს და შეუზღუდავი რაოდენობით, როდესაც სხეული მოგთხოვთ. პირველი ვარჯიში არის თვითონ აი ეს პოზა, სადაც ასე დავარქვათ აზიური ჯდომა ან თურქული პოზა, სადაც აგერ არის სივრცე ფეხებთან, ბოლომდე ფეხები არ მაქვს მოწეული, აგარ არის სივრცე, ერთი წვივი ეყნობა ერთ ტერფს, მეორე წვივი ეყნობა მეორე ტერფს. როდესაც ადამიანი ამ პოზაში რაღაც დროის მერე იგრძნობს თავს კომფორტულად, შეიძლება ასე დიდხანს და მოხერხებულად ჯდომა, ეს უკვე არის ერთგვარი ტესტი და ნიშანი იმისა, რომ მისი საყრდენ მამოძრავებელი სისტემა გაჯანსაღდა. თავიდან გაგიჭირდებათ ესე ჯდომა, ამიტომ საჯდომს ქვეშ შეგიძლიათ გადაკეცილი ადიელა, პირსახოცი ან რაღაც მყარი ბალიში დაიდოთ, რომ უფრო მარტივად იჯდეთ. პირველი ვარჯიში, რომელიც მინდა რომ შემოგთავაზოთ და ერთად გავაკეთოთ, არის ესეთი: ჩაეჭიდები წინა ფეხის წვივს. დავიწყოთ. ჩაეჭიდები წინა ფეხის წვივს, აი აქ გაზნე ქვა და ჩასუნთქვა, გაბურცვა, ამოსუნთქვა. ეს ყველა სუნთქვა სასურველია, რომ თუ არის ამის საშუალება, მოხდეს ცხვირით. შემდეგი ვარჯიში, ეს არის გაზნექი მდგომარეობაში, მცდელობა რომ გაიზნიქო, დაიხარო წინ და აქ ყანყალებ. წონა გადაგაქვს ფეხიდან ფეხზე. თითქოს მუცლით მოეთათუნო ფეხებს. შემდეგი მოძრაობა, ეს არის ერთი ხელის საყრდენად საჯდომთან ახლომახლოს, მეორე დიაგონალზე უნდა გაიწელოს. ხელი იწელება ისე თითქოს რაღაცას გინდა რომ მიწვდე. სასურველია რომ საყრდენი ხელი ცოტა ნეკნებს გააწვე. ორივე დუმდულადებს, პოზა არის მყარი, მოხერხებული, ეს სიმყარე უნდა იგრძნობოდეს მთელი სხეულით. შემდეგ ხელი გადადის გვერდზე, მეორე ხელი იწელება სიგრძეში და საყრდენი ხელით ნეკნები უნდა გაბურცო. და აქ კიდე უფრო მეტი თავისუფლება გაქვს და ეს თავისუფლება შეგრძნებებიდან გამომდინარე. სხეულს უსმენ და რასაც ისმენ სხეულისგან ითვალისწინებ. აქაც იმდე ხანს შერდები როგორც გესიამოვნება, შემდეგ ხელი მიდის უკან საყრდენად, მეორე ხელი მუხლზე, იწელები ზევით, იგრიხები გვერდულად და სუნთქავ ღრმად. აქ იყურები უკან. აქ არის სამი უჩინარი ძალის ხმევა, ეს არის ზევით გაწელვა, დაგრეხვა და თან ამ ყველაფერთან ერთად ღრმა სუნთქვა. მე რამ ყველაფერს სარკისებურად იმეორებ მეორე მხარეს. ერთი ხელი მოდის საჯდომთან ახლომახლოს საყრდენად, მეორე დიაგონალზე იწელება. არ ტანჯავს სხეულს, არ ებრძვის სხეულს. მეორე ხელი გადადის საყრდენად და მეორე ნეკნე. აქაც იზმორები და წავიდა ხელი უკან. იწელები ზევით, იგრიხები გვერდულად, სუნთქავ ღრმად. აი ეს. სასურველია რომ აი ეს პოზა რაღაცნაირად ცხოვრების დიდ ნაწილზე რომ გაგყვეს, რა არა მხოლოდ ვარჯიშად, რაღაც დილით 5 წუთი, საღამოთი 5 წუთი, ეგეც უკვე შვება ორგანიზმისთვის, მაგრამ
თუ აქვს ადამიანს საშუალება რომ ამ პოზაში პატარა ოფისი მოიწყოს წინ და იმუშაოს, თუნდაც კვების თვალსაზრისით ეს პოზა არის ძალიან მოსახერხებელი, იმიტომ რომ ამ პოზაში უფრო მალე დანაყრდება ადამიანი, ვიდრე ჩვეულებრივ, როდესაც ის მაგიდასთან და სკამზე ზის. საინტერესო არის შედეგს რამდენ ხანში ვიგრძნობთ თუ ამ ვარჯიშებს გავაკეთებთ. Individualurile, gaciunea ადამიანი რამდენად გაჭირვებულია იმ მომენტში, როდესაც ამ ვარჯიშებს იწყებს. Მაგრამ ერთი რამის თქმა, ნამდვილად შეიძლება, რომ ვარჯიშიდან ვარჯიშამდე ის იგრძნობს თავს უკეთესად. Ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრა იმისათვის, რომ მიიღეთ ჩვენთან ერთად მონაწილეობა და მაყურებელს ასეთი სასარგებლო რჩევები გაუზიარე. Მე გემშვიდობებით, რა თქმა უნდა, იმედი მაქვს, რომ ჩვენი რჩევები გამოგადგებათ.